მოხიანის ნაკვეთებზე მცხოვრობლები გლდანი ნაძალადევის რაიონის გამდებელ სოციალური პირობების დაუმჯობესებას თხოვენ. შერჩენილი პირობები ჩაწუხებულმა მოსახლეობამ გამდებელ წერილობით მიმართა ადგილობრივები. აცხადებენ, რომ მსგავსი შინაარსის განცხადება მათ რამდენობაში არაერთხელ დატოვეს, თუმცა უშედეგოდ. მოსახლეობა ხელისუფლების მხრიდან რეაგირებას ამდრომდე ელოდება. მუხიანის ნაკვეთებზე მცხოვრებლებმა შექმნილ პრობლემებზე სასაუბროდ გლდანი ნაძალადევის რაიონის დეპუტატთა შეხვედრა მხოლოდ დღეს მოახერხეს. მას შემდეგ, რაც მოსახლეობამ გამგეობამდე საპროტესტო მსვლელობა ფეხით მოაწყო და აგარაკებზე სასმელი წყლის არარსებობა და უდენობა ამ ფორმით გააპროტესტა. არა გოქი წყალი, დასალევი წყალი არ არის. ერთი რიცხვითაც დასალევი წყალი ჩვენს არ გელოდეთ, ეს იყო კორპუსების ეზოები, იქაც კი გაუქმებულია და გვინდა წყალი. რა შეიძლება გზას საერთოდ როცა აი ოდნავ პატარა წვიმაზეც კი ხო გადაადგილებაც შეუძლებელია. სასტრაფო დახმარების მანქანები ვერ ამოდია. საკრებულოს წევრის განმარტებით ხელისუფლებამ ვითარების გამოსასწორებლად ქმედითი ნაბიჯები უკვე გადადგა. დღეს მდგომარეობით დამისამართლების საკითხი მიყვანილია იმ ეტაპზე, რომ უკვე ფაქტიურად ქუჩების სახელწოდების მინიჭება ძალიან ცოტა დრო ჭირდება და ჩვენ ამ პრობლემაზე ვმუშაობ. რაც შეეხება გზებს და იმ კომუნიკაციებს, რაც რისი პრობლემაც არის, არსებული სანიაღვრე ქსელი, რომელიც დაზიანდა ამ წყალდიდობის დროს, დაიწყება მისი საპროექტო სამუშაოები, დამთავრდა, დაიწყება მისი აღდგენა. თავის მხრივ ადგილობრივები ყვებიან, რომ პრობლემის გადასაჭრელად გამგეობას არაერთხელ მიმართეს, თუმცა მათ განცხადებებს რეაგირება ამ დრომდე არ მოხოლია. პრეზიდენტსაც მიმართავთ, მერიას, ყველას თხოვნით, რომ მანამ სანამ ეს ახალი ქალაქი აშენდება, მოდი ჩვენც ვცხოვრობთ, ხალხი გაჭირებული ხალხი ვარ და მოდი ჩვენც მოგვაქციონ რა ყურადღება, ვითხოვთ წყალს, გზას, რაც ყველა ოჯახს ელემენტარულად ჭირდება. ეგრეთ წოდებული მუხიანის ნაკვეთები დედაქალაქის შემადგენლობაში 2000 წლიდან შევიდა. გლდანი ნაძალადევის რაიონის გამგეობა მოსახლეობას შექმნილი პრობლემების გადაჭრას დაჰპირდა.